ახლა სად არის ოპოზიციური შემადგენლობა? Აი, ველზე რა პოზიციით არის წარმოდგენილი? Უფრო ძლიერად, ნაკლებად ძლიერად? Აი, ამ ეტაპისთვის როგორ აღიქვამთ საკუთართა? Ასე ცოტა რომ დაშორდეთ და გარედან შეხედოთ. Ანუ მე მინდა გითხრათ, რომ არაფერი განსაკუთრებული ჩვენი დღის ეს რიგში არ შეცვლილა. Თუმცა ეს არის დამატებითი არგუმენტი და ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი, მაგრამ ოპოზიცია ძალიან მშვიდად და წნარად აგრძელებს თავისი გეგმით მუშაობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში, აი როგორ არის ცი, ნინო, მათ შორის ლეგიტიმურად თქვენს ჰქონდათ შეკითხვები, ხო? ჩვენ გარკვეული პერიოდი ძალიან პასიურ მდგომარეობაში მოგვიწია ყოფნა, მთელი დეკემბერი, იანვარი, მაგრამ რეალურად ზუსტად იმ მოლოდინებით არ მინდა ვიხმარო სიტყვა გეგმებით, იმიტომ რომ ეს ცოტა ხმამაღლა ნათქვა მის სიტყვა იქნებოდა, მაგრამ ჩვენი მოლოდინებით მიდის სწორედ პროცესი და ქართული ოცნება დღე არ გავა, რომ სინამდვილეში არგუმენტები არ დაამატოს ჩვენ სასარგებლოდ, რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ გვითქვია, რომ აი ქართული ოცნება მაგონებს მეთქი, აი დამნაშავეს, რომ უფლებებს უკითხავენ დაკავების, ეჭმიტანის უფლებებს უკითხავენ დაკავების დროს, რომ თქვენი ყოველი სიტყვა შეიძლება გამოყენებული იქნეს თქვენს წინააღმდეგ. აი ამ მდგომარეობაშია დღეს ზუსტად ქართული ოცნება. არასდროს არ დაგუმალია, რომ ნათქვამი არ აქვთ, რომ ჩვენი პარტნიორები იმ წუთში საქმის კურსში არიან ჩაყენებული. ოღონდ მე გაგახსენებ ასევე ჩვენი სტუმრების პოზიციებს, რომ ჩვენ არ გვეგონა თუ ასე შორს იყო პროცესები წასული, გაოგნებულები წავიდნენ, ხო, ადამიანები, იმიტომ რომ ფიქრობდნენ, რომ ჩვენ მაინც სუბიექტურები ვიყავით ქართული ოცნების შეფასებაში და რაღაცას ვაჭარბებდით. პავილიონისი გაოგნებული წავიდა, კაცი, აი ლამის გაგიჟებული გაუშვეს, კაცი. ასევე გაოგნებული წავიდა მიშელი, იმიტომ რომ ზოგადად იმ ტექსტებს არ ხმარობენ ხოლმე ევროპელი პოლიტიკოსები. ეს რუსი პოლიტიკოსები და აი ნარიშკინის მაგვარები არიან, ვინც გამოთქვავს წუხილს დასავლეთის უხეში ჩარევის გამოს საქართველოს შიდა საქმეებში და ამით ეგრეთ წოდებულ ურაპატრიოტულ ფენას ქართული პოლიტიკის, ესეთებიც არსებობს, ხო, შავრაზმული, რომლებიც აი პირდაპირ ამბობენ, რომ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ ვისი დიქტატის ქვეშ უნდა ვიცხოვროთ, საქართველო ყველან და ყველაფრისგან უნდა იყოს თავისუფალი. ამ დროს ჭყალებში დასავლეთისგან თავისუფალი საქართველო არის ოცნება რუსეთის, რომ მე ადვილი ლუკმა გავხდეთ, ხო, მათთვის. და მე მახსოვს ნარიშკინის ქვეყანა პირდაპირ მინისტრებს გვინიშნავდა, თავდაცვის მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს, უშიშროებს მინის. აი ეგ იყო თუ იყო ჩარევა ქვეყნის სუვერენიტეტის დარღვევა. დღეს ჩვენს ქვეყანაში კი არ ერევიან, უბრალოდ ჩვენი გულშემატკივრები არიან და გვეუბნებიან თავიანთ მოსაზრებებს, თუ გვინდა იმ ოჯახში ვიცხოვროთ, რასაც დასავლური ცივილიზაცია ქვია, მაშინ გვეუბნებიან რა სტანდარტებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ. და თუ იმ სტანდარტებს დავაკმაყოფილებთ, გარწმუნებთ, პირველ რიგში ეს იქნება ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო. დათო ლიკლიკაძის ის მახსენდება სხვათა შორის, რა ქვია, რომ საცოლემ მომთხოვა, აი ეს პირობა, ეს პირობა და ეს პირობა და ჩემმა მეგობრებმა მითხრესო, კი, მაგრამ მაინც რო არ გამოქვესო, მე რო რასაპირებო და დავფიქრდიო და სამივე პირობა გამონყვებოდა თუ არა საცოლე, მე მეუღლეთ, სამივე პირობა ჩემთვის იყო პირველ რიგში სასარგებლო, ხო? ზუსტად ეგეთი არ ჩევები დასავლელი პარტნიორებისა ჩვენს მიმართ. მათი რჩევები პირველ რიგში სასარგებლოა ჩვენთვის. მადლობა.